თავი მე-19. ეგვიპტიდან ისრაელის გამოსვლის ზუსტად სამი თვის თავზე მივიდნენ ისინი სინაის უდაბნოში. გაემგზავრნენ რეფიმიდან, მივიდნენ სინაის უდაბნოში და იქ მთის პირდაპირ დაბანაკდა ისრაელი. ავიდა მოსე ღმერთთან და მოუხმო მას უფალმა მთიდან. ასე უთხარი იაკობის სახლს და აუწყე ისრაელის შვილებს. ხომ ნახეთ რა დავმართე ეგვიპტელებს. არწივის ფრთებზე აგიყვანეთ და ჩემთან მოგიყვანეთ. ამიერიდან თუ მართლაც მოუსმენთ ჩემს ხმას და დაიცავთ ჩემს აღთქმას, გამოგარჩევთ ყველა ხალხისაგან ჩემს საკუთრებად, რადგან ჩემია მთელი დედამიწა. იქნებით ჩემთვის მღვდელთა სამეფოდ და წმიდა ერად. აჰა, სიტყვები, რომელთაც ეტყვი ისრაელის შვილებს. და მივიდა მოსე, მოიწვია უხუცესნი ხალხიდან და მოახსენა ყველაფერი, რაც უბრძანა უფალმა. მიუგო მთელმა ხალხმა ერთად და თქვა: რაც თქვა უფალმა, ყველაფერს ავასრულებთ. და მოახსენა მოსემ ხალხის სიტყვები უფალს. უთხრა უფალმა მოსეს: მოვალ შენთან სქელი ღრუბლით, რათა მოისმინოს ხალხმა ჩემი ლაპარაკი შენთან და გერწმუნოს სამუდამოდ. და ამცნო მოსემ ხალხის სიტყვები უფალს. უთხრა უფალმა მოსეს: წადი ხალხთან და გაწმინდე ისინი დღეს დახვალ და გაირეცხონ სამოსელი. მზად იყვნენ მესამე დღისთვის, რადგან მესამე დღეს ჩამოვა უფალი მთელი ხალხის თვალწინ სინაის მთაზე. ირგვლივ საზღვარი შემოუწერე ხალხს და უთხარი: მოერიდეთ მთაზე ასვლას და მის კალთებს არ შეეხოთ. ყველა, ვინც შეეხება, უსათუოდ მოკვდება. არ შეეხოს მას ხელით, რადგან ჩაიქოლება იგი ან შუბით განიგმირება. გინდ პირუტყვი იყოს, გინდ კაცი, ვერ იცოცხლებს. როცა ბუკის ხმა გაისმება, მაშინ ავიდნენ მთაზე. ჩამოვიდა მოსე მთიდან ხალხთან და გაწმინდა ხალხი და გაირეცხეს სამოსები. უთხრა ხალხს: მზად იყავით მესამე დღისთვის, ცოლებს ნუ მიეკარებით. მესამე დღეს დილიდანვე ატყდა ჭექა ქუხილი და მძიმე ღრუბელი ჩამოწვა მთაზე. მეტისმეტად ძლიერად ისმოდა რქიც საყვირის ხმა და შეძრწუნდა ბანაკში მყოფი ხალხი. და გამოიყვანა მოსემ ხალხი ღმერთთან შესახვედრად ბანაკის გარეთ და დადგნენ მთის ძირას. ბოლავდა მთელი სინაის მთა, რადგან უფალი ჩამოვიდა მასზე ცეცხლში. როგორც ღუმელს, ისე ასდიოდა კვამლი და ძლიერად ირყეოდა მთა. თანდათან ძლიერდებოდა საყვირის ხმა, ლაპარაკობდა მოსე და ეხმიანებოდა ღმერთი. და ჩამოვიდა უფალი სინაის მთის წვერზე. მოსესაც მთის წვერისკენ მოუხმო უფალმა და ავიდა მოსე. უთხრა უფალმა მოსეს: ჩადი და გააფრთხილე ხალხი, არა მოიჭრან უფლის სახილველად, თორემ დაეცემა მათგან მრავალი. ღვთისმსახურნიც, რომლებიც უფალს მიეახლებიან, უნდა განიწმიდონ, რათა არ შემოსროს ისინი უფალმა. უთხრა მოსემ უფალს: ვერ ამოვა ხალხი სინაის მთაზე, რადგან გაგვაფრთხილე, საზღვარი შემოავლე მთას და გაწმიდეო იგი. უთხრა მას უფალმა: ჩადი და ამოიყვანი აარონი, ხოლო ღვთისმსახურნი და ხალხი ნუეცდებიან უფალთან ამოსვლას, რათა არ შემოსროს ისინი. ჩამოვიდა მოსე ხალხთან და უთხრა ყველაფერი.